ოჯახს. ტელეკომპანია იმედი და ღამის შოუ სტუდია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით. ყოველ შაბათ-კვირას. გამომივარ და დამავიწყდა. მოგესალმებით. ახალბედა ლექტორო. გამარჯობათ გამობუძულებულო მინისტრო ის მოადგილე. მედი ერთი კაცი რა. 10 საათი. ამ ბოლო დროს სულ მჭამ თავი. სულ მჭამ რა ქნა მშია. აბა რა იქნება ქეთინო ტორონჯაძე დიზის მუცელში. კომედიური ტელესერიალი. შენ იცი თამარმა ფეხი რომ მოიტეხა? ძროხა დამეჯახა. კი, გავიგე თამარის ამბავი, გავიგე მოსალუცად გაქვს საქმე. ხო. შუა ქალაქში. მე მგონი პრეზიდენტად გადაყავთ ირაკლი. გალოცდები ხა შეუბედურე. ახალი სეზონი. შენ ეხლა ირაკლი ცუდ ადგილას ვიცი რომ არ დაგნიშნავენ და იქნებ ერთი ადგილი შემინახო. ვისთვის ადამიანო? შენ ადგილი შემინახე და მე ვინმეს მოგიძებ. ეს რა ვარიანტი გამოჩნდა?